Aspinzași mșulta snobi sportul i-a zapulobat negiga ixna samtschejava ხეთის სხვადასხვა მუნიციპალიტეტის ახალგაზრდები 7 დღის განმავლობაში მშვილდოს სნობის ტექნიკას დაეუფლებიან. Საზაფხულობან ეგი თეორიული კურსი დაიწყება, შემდეგ კი მოზარდები ნასწავლს პრაქტიკაში განახორციელებენ. Აქვე ჩატარდება მწვრთნელთა სემინარებიც. Პროექტის ინიციატორი ასპინძის მშვილდოს სნობის კლუბის ჩუბინების დირექტორი ლიზა შემაზაშვილია. Საზაფხულობან ეგი საქართველოს ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროსა და მშვილდოს სნობის ეროვნული ფედერაციის ხელშეწყობით მოეწყო. Ახალციხის ახალქალაქის ბორჯომისა და ასპინძის მუნიციპალიტეტებიდან ჩამოსულ მოყვარულებთან ერთად დღეს ბანაკის ოფიციალურად გახსნის ცერემონიას ეროვნული ფედერაციის წარმომადგენლებს დაესწრნენ. Მათ ბანაკში ჩართულ ახალგაზრდებს საჩუქრად 10 მშვილდი და 80 ისარი გადასცეს. Oți ახალგაზრდა ბავშვისთვის გავაკეთეთ ეს მშვილდოსნობის ბანაკი, სადაც გავაცნობთ ბავშვებს ჩვენ მშვილდოსნობას, ვასწავლით, შევასწავლით ამ ლამაზ სახეობას. Ei media gărgat când camuștebă vine mai este de interesat bolii, omenz didi sportis mukvaluli da comagi gărgdebă. Sportis așa gazdobis săcmeta, să ministrușii așa gazdobis ganitare bis pondis. Da u caușii de dar încet concursii, ce ni proiectis gărgzavna da monatilio. Federația zlagit gam xarși, dat că unda imdenim șulde biar condam tel regios gazdomoda da masaze gatulili copilico. Vaux ragat sa trecie etapa 10 ore de mșuldi, mara 8 pauză. Promet să ergați de bode. Trebuie să îmi opre pe aspinza și a ca ixna sportul i banaki. Aspinzi mșuldos nobis federației și ciubine bis helșet obit. Mevar sportsmeni mșuldos ani, ucoi od hit eliața ca vulvar mșuldos nobit. Atara opitan da interesa bulu, ca tumca, od hit listin. Da, vizionează proactiv, urat monatileva.